ქალბატონო იუსტიციის მინისტრო, ბატონო სახელმწიფო მინისტრო, ბატონო მინისტრის მოადგილე, ბატონო მერო, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო, თანამემამულენო. აწმყო, რომელსაც არ აქვს წარსული, არც მომავალი აქვს. ასე ამბობდა ილია ჭავჭავაძე, უდიდესი ქართველი საზოგადო მოღვაწე. სწორედ ამიტომაა უაღრესად მნიშვნელოვანი ის, რაც დღეს აქ ლეველში ხდება. დღევანდელი ხელმოწერით საქართველო პატივს მიაგებს და ასრულებს იმ მორალურ ანდერძს, დანდერძის პირობებს, რომელიც პირველი რესპუბლიკის მთავრობის წევრებმა ყველას დაგვიტოვეს. დღეს ლევილის მამული დაუბრონდა ქართულ სახელმწიფოს და ქართულ ხალხს. დღევანდელი ქართული სახელმწიფო ყველაზე ახლოს არის იმ მიზანთან და ფასეულობებთან, რომელიც პირველი რესპუბლიკის მესვეურებს გააჩნდათ. ჩვენ ვაფასებთ წარსულს და არ ვივიწყებთ პოლიტიკური ემიგრაციის უდიდეს ღვაწლს, რომელთაც თავისუფალი საქართველოს იდეა მომავალ თაობებს შემოუნახეს. აქ დამსწრე ბევრი თქვენგანისათვის ეს ის ადგილია, სადაც თქვენ გაიზარდეთ, სადაც ჩამოყალიბდით და საქართველოს სიყვარული ისწავლეთ. ხოლო ჩვენთვის, ყველა დანარჩენი ქართველისათვის, ეს მამული თავისუფალი და დამოუკიდებელი საქართველოს სიმბოლოა. სიმბოლო, რომელიც ჩვენი ისტორიის უმძიმეს პერიოდში უკანასკნელი იმედის ნაპერწკალი იყო. კეთს ვიხი იმ ადამიანების წინაშე, ვინც ლევილში დასახლდა და ყველაფერი იღონა, რათა საქართველო თავისუფლების ცეცხლი არ ჩამქრალიყო. პატივს მივაგებ მათ, ვინც აქვე ახლოს ლევილის სასაფლაოზე განისვენებენ. ამ უდიდესი ადამიანების ხსოვნა მარადიულია. განსაკუთრებული პატივი მსურს მივაგო დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობის პირველი პრეზიდენტის, ნოე ჟორდანიას ქალიშვილს, ქალბატონ ნათელა ჟორდანიას, რომელმაც რამდენიმე თვის წინ დაქტოვა ის სამშობლოსადმი ერთგული ქართული დიასპორის სრულყოფილი განსახიერება იყო. დედა ჩვენ დღეს ჩვენ შორისაა, ჩვენს გულებსა და გონებაში. და აი, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან 25 წლის თავზე, 12 წლიანი აქტიური მოლაპარაკებების შედეგად, დადგა ეს ისტორიული მომენტი. მე განსაკუთრებით მინდა მოვიხსენიო საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს წვლილი მოლაპარაკებათა პროცესში, რომელმაც საფრანგეთში საქართველოს საელჩოს მეშვეობით ყველაფერი იღონა, რათა მიგვეღწია ამ სასიხარულო შედეგისათვის. მსურს მადლიერების გრძნობით მოვიხსენიო ჩემი წინამორბედები, საფრანგეთში საქართველოს ელჩები, რომელთაც საკუთარი წვლილი შეიტანეს ასევე ამ წარმატებაში. ბედნიერი ვარ, რომ ამ ისტორიული მოვლენის თანამედროვე გახლავართ და როგორც საქართველოს ელჩმა, მაშინ ჩემი მოკრძალებული წვლილი შევიტანე. მსურს მადლობა გადავუხადო ოჯახებს, სრულიად ქართულ ემიგრაციას, უდიდესი მადლობა საქართველოს მთავრობას, რომელმაც სათანადოდ შეაფასა მამულის ისტორიული მნიშვნელობა, დამსწრე მინისტრებს, რომელთაც მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს პროექტის წარმატებით განხორციელებაში. განსაკუთრებული მადლობა ბატონ გელა თუმბაძეს თქვენი ბრწყინვალე წარმოებული მოლაპარაკებებისათვის. აქ ძალიან მალე ბინას დაიდებს ისტორიული და კულტურული ცენტრი და მეცნიერებისა და კულტურის აკადემია. ცოცხალი და მუდამ განვითარებადი სივრცე, რომელიც ახლებულ დატვირთვას მიანიჭებს ამ ისტორიულ ადგილს. ლევილის მამული საქართველოს ისტორიულ მეხსიერებაში დარჩება კიდევ დიდი ხანი, როგორც დამოუკიდებლობის სიმბოლო და ღრმათვარმე დარწმუნებული, რომ მითიურ ადგილს დღეს მეორე სიცოცხლე ვაჩუქეთ. კიდევ ერთხელ გმადლობთ მობრძანებისათვის, დიდება საქართველოს.